მიდის უკეთესობისკენ. რის ხარჯზე, აი რას ფიქრობთ, რატომ? მშვიდობა საქართველოში და მას. ქვეყანაზე უნდა იყოს რო ყველამ წამოსვას რა, დღესდღეობით აი ახლა როგორია, გაუარეს და გაუმჯობესდა? გაუარესდა. ფასები იზრდება კვებისა, ჭამისა, ჩაცმისა და ხელფასი არა. ერთ ადგილზეა გაშეშებული და. არ ვიცი, ალბათ უარესად. მიზეზი რა? ნაკლები სამსახურებია და რა ვიცი, უფრო ნაკლებად საქმდებიან ალბათ. მთლიანობაში შვილო, ახლა ეკონომიკა წინ მიდის, ფაქტია. ახლა აქ მეგობარმა თქვა, რომ ნუ ცოტა ინფლაციური სიტუაცია ახლა, ნუ ფასები ცოტა იმან, მაგრამ წელს მაგალითად რასაც უყურებ, შედარებით კარგი მოსავალი იყო და არც ისე ძვირია, როგორც დაუშვათ ჩარშან იყო. ნუ დანარჩენი რა ვიცი ახლა ფული ისეთი რამეა, ხან აიწევს კურსი, ხან დაიწევს და ახლა მაგას რა უჩველოთ.